საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მომუშავე მეცნიერები და უმაღლესი სასწავლებლების აკადემიური პერსონალი მართულ პარტიას ქართულ ოცნებას მიმართავენ გაიწვიოს პარლამენტიდან აგენტების კანონი. ამ მოთხოვნით ისინი შესაბამის პეტიციასაც ავრცელებენ. საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მომუშავე მეცნიერები და უმაღლესი სასწავლებლების აკადემიური პერსონალი მოგმართავთ მმართველ გუნდს, რათა ერთხელ და სამუდამოდ გაიწვიოთ ეს სრულიად დამღუპველი და ქართველი ერის შეურაცხმყოფელი, ეგრეთ წოდებული უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაციის შესახებ კანონი, რომელიც ანგრევს საქართველოს დემოკრატიას და მის ევროპულ მომავალს.